სარგების ქსოვილზე გადატანა და გამოჭრა. ესე იგი, ჩემი ქსოვილი არის აბრეშუმი, საშუალო სისქის. გადავკეცე ისე, რომ კარგი პირები ხედავენ ერთმანეთს. ეხლა გადავზომავ ცენტრის ხაზს, ესე იგი, ცენტრის ხაზი იზომება ქსოვილის დაბოლოებიდან. ნახეთ, ესე გადავშლი. ეს მთლიანად აქაც ამ ხაზს და ამ ხაზს შორის უნდა იყოს ერთი და იგივე მანძილი და აქაც უნდა იყოს ერთი და იგივე მანძილი მთელ სიგრძეზე. ესე იგი, ჯერ დავამაგრებ. ანუ აქამდე ვჭრი. ეხლა გადავზომავ. ესე იგი, ქსოვილის დაბოლოებიდან აქ მაქვს 23, ეხლა ყველგან უნდა მქონდეს 23. აი აქ ცოტა უნდა გამოვწიო, აი აქეთ, აი ასე. ყველგან მაქვს ეხლა 23. ამიტომ შემიძლია თამამად დავამაგროთ არგი. აი ასე. დავიწყებ გამოჭრას. აქ დავდებ სიმძიმეს, რომ როდესაც გამოვჭრი, არ გაცურდეს, არ გასრიალდეს ქსოვილი. აი სიმძიმეებისთვის ვიყენებ ესეთი მარმარილოს ქვა, რომელიც დავამზადებინე სპეციალურად, სადაც ქვებთან მუშაობენ. კარგად გაასწორებ და დავიწყოთ გამოჭრა. აქ სადაც ჩემი დაფა ერთმანეთზეა გადაბმული, არ ჭრის იმ ადგილს და ყოველთვის დავიხმარ ხოლმე მაგრატელს. აი ეს. ეხლა ამას აქ დავდებ და ნელ-ნელა მოუხსნი, თუ სადმე არ გაჭრა, შემიძლია ყოველთვის მაგრატლით მოვჭრა. აი ეს აღარ მიხდება, აი აქ არ გაჭრა, რადგან იყო თვითონ მაგეთის გადაბმა. ეს გავასწოროთ. ასე. ეხლა გავაკეთებ ჩაჭრებს, ნახეთ ნიშნულები მაქვს, სადაც უნდა გავაკეთო ჩაჭრები. აი აქ მაქვს 2, გავაკეთებ 2 ჩაჭრას 5 მმ-ზე. 1, 2. აქ მაქვს 1 ნიშნული, გავაკეთებ 1 ჩაჭრას. აქაც მაქვს ნიშნული, გავაკეთებ 1 ჩაჭრას. და აქაც მაქვს ნიშნული და გავაკეთებ 1 ჩაჭრას.
აი ეს. ეხლა თუ სადმე არის ნიშნულები, უნდა გადავიტანოთ, სხვაგან არსა და რა აქვს ამას ნიშნული. ეს არის ჩვენი წინა. ეხლა ავიღებ ამას. მოდი სიმციმე რომ არ ჩასრიალდეს ის ქსოვილი. ეხლა ქსოვილი დატოვეთ თარგზე, არ მოხსნათ. უბრალოდ აი ესე გადაკეთეთ და გადადეთ. ეს იყო ჩვენი შავის წინა, ეხლა უკანას ამოვჭრით. ძალიან მნიშვნელოვანია ქსოვილის ზუსტად და კარგად გასწორება. ჩემს უკანა ნაწილს და დავდებ აი ასე. აქაც აუცილებლად ცენტრის ხაზზე უნდა დავიცვათ. ამიტომ გადავზომა. მას გადავშლი. აქაც უნდა მქონდეს 26 და აქაც უნდა მქონდეს 26. აი ასე უკვე შემიძლია აქ დავამაგრო. ახლა ამოვჭრი უკანა ნაწილს. აკეთებ რომ ქსოვილი არ გასრიალდეს. აი ასე. ცოტა გასრიალ და გავასწორე. აი ასე. ეს დეტალი შეინახეთ, რამესთვის გამოგადგებათ. გამყარებთ და უშვათ წებოვნით და რამე ჩანთის დეტალისთვის გამოგადგებათ.
ეხლა აქაც გავაკეთებ ჩაჭრებს. 1 2 აქ გვაქვს 1. აი ასე. და აქ გვაქვს 2 ჩაჭრები. მეტი ნიშნული არაფერი არ გვაქვს. ეხლა ამიღოთ ესეც. აი ასე. ესეც გაძავდოთ ქსოვილიანად. ესე იგი გამოჭერით 2 ქსოვილი და გამოვჭრათ აი ამით. და კარგად გავასწორებ. ცლებად კარგად უნდა გავასწოროთ თან აი ეს დავდოთ და მივყვეთ რა რა სიგრძე გვჭირდება. ესე იგი აი ესე გავაკეთოთ. აი აქედან გადავკეცავ. აი ასე და აი ასე. კარგად გავასწორებ უბრალოდ აი ასე და დავდებ. ესე იგი 2 ქსოვილი უნდა გამოვჭრათ. აი ეს აკაც აი ეს გადაბმა
დეტალებს შეგძლიათ შეინახოთ და რამეში გამოგადგებთ. მე ყოველთვის ვინახავ ხოლმე ესე პატარ-პატარა ქსოვილის ნაჭრებს. მითუმეტეს quilting-ს როდესაც ვაკეთებ, მართალია აბრეშუმის გამოყენება არ შეიძლება, მაგრამ ვამყარებ და ისე ვიყენებ. ესე იგი, ესეც გადავდოთ, აქ არ გვაქვს, უბრალოდ აქ ეს ადგილი გვაქვს, სადაც უნდა გადავკეცოთ, ამიტომ არ უნდა ამას ჩაჭრა, შუაში უნდა გადავკეცოთ. ესეც აი ესე გადავდოთ. დაგვჭა ეს დეტალები. ესე იგი, აი აქ კლავი, აი აქ დავდებ აი ამას, რომელიც გადაკეცილზე უნდა გამოვჭრა და აქ თავისუფლად დამეტევა. ცოტას ავწევ. დავამაგრებ. აი ასე, აი ეს ხმად უნდა ამოვჭრა. აი აქ შემიძლია მარტივად აი ესე ჩავკეცო. აი ასე. აი ასე. აქ დავდებ. კლავს ცენტრის ხაზს დავიცავ აუცილებლად. ეხლა გვაქვს კიდე ზედა ტანი, რომელიც ასევე გადაკეცილზე უნდა გამოვჭრათ. ამიტომ მარტივად დავამაგრებ გადაკეცილზე. აქვს ასევე ამის კიდე დაგრძელება მომიწევს, რადგან ეს საკმაოდ დიდია და ამიტომ კიდევ ერთხელ აქ დავდებ. ჯერ გამოვჭრი აი ამას. დავიწყოთ.
ვიცი. Я вот это сейчас შევინახა, დაუცილებლად გამოვიყენებ. შევინახავ. ოღონდ მოვაჭრი, რაც პატარაა. აა, შემდეგ დღესაც შევინახავ. ესე საკმაოდ დიდი დეტალია. ეს კიდე ერთი უნდა გამოვჭრათ. ამას დავუკეთებ. ნიშნულებს. აი ასე. ესე იგი გვაქვს ერთი ჩაჭრა. კარგად გავასწორებ. ასევე გავუკეთებ ნიშნულს, აი აქ ჩავჭრი. და აქაც გავუკეთებ ნიშნულს. ასევე უკანა მხრიდანაც უნდა გავუკეთოთ ნიშნული. ამისთვის აი ესე გავატარებ, ახაც გავატარებ.
ნიშნულები ძალიან გვეხმარება აგებაში. ეს უნდა გამოვწრა კიდე ესი, ამიტომ აი ამას გადავდე. და კიდე ერთს გამოვწრი ამას. ეხა რა შეეხება მკლავს, აუცილებლად ხრის ადგილი უნდა მომნიშნოთ. აი ესე ჩავჭრათ. შემდეგ უნდა მომნიშნოთ წინა აუცილებლად და უკანა. აი ეს. მეტი ნიშნულები არ გვაქვს. კი გვაქვს აქ ორი ნიშნული, სადაც ორი ნაკერი უნდა გავაკეთოთ. შეგიძლიათ ეგ ადგილები აი ესე მონიშნოთ. აქაც მაინც ცენტრს ესე მომნიშნავ. და ესეც გადავდოთ. ეხლა აი აქ გვაქვს პლისე, ამიტომ ეხლა გამოვიყენებ აი ამას. ერთი არის ცარცით. ესე დავადებ. ესე იგი 18 გვაქვს აი აქ. ქვემოდანაც დავადებ. ეხლა ასე და ისევ გადავატარებ აი ასე. აი ეს გავაკეთეთ ნიშნული პლისეს გასაკეთებლად. აქაც მომნიშნავ და კიდე გავაკეთებ ჩაჭრას. აი აქ ორი ჩაჭრა გჭირდება, ერთი, ორი, აქაც ორი ჩაჭრა გჭირდება, ერთი, ორი. მოვიჩა ამით. ესეც გადავდოთ. და ეხლა უნდა გამოვჭრათ აი ეს და წინა. აი ეს ორი. აი ეს.
ესე იგი ეს გვინდა 2 და ეს 1 კიდე გადაგეცხს. ამას დავდებ აი აქ, ამას ჩავწევ ცოტა. ამას დავდებ აი აქ. Ай, ასე. Და ამას დავდებ აი ასე. ნახეთ, ცენტრის ხაზი როგორ არის? აი, ესე ავდებთ. აი, ცენტრის ხაზი როგორაც არის, ცენტრის ხაზს უნდა მივყვეთ. ამას თვალით გადავწომავ ახლა. ძალიან მარტივად. აი ასე. ცოტას ჩამოწევ, რადგან იქ დაბოლოების ქსოვი არ მომწონს. და ამიტომ აი ესე პირდაპირ ჩამოვწერ. აქ ბევრი ნიშნულები გვექნება გადასატანი, სავარაუდოდ. აი ასე, აი ასე. ახლა ამოვჭრი. ჯერ ამოვჭრი აი ამას. ახლა ამოვჭრი აი ამას. ეს ქსოვილი აღარ გვჭირდება. გადაბმა. ეს ქსოვილი შეგვიძლია შევინახოთ და რამე შევკეროთ. ესე იგი მივიღეთ 2. ახლა ამას ერთმანეთზე დავადებ. აი ასე. და ახლა აი აქ მაქვს ნიშნული ჩაჭრა. აქ მაქვს. ეს არის
წინა აქ გვაქვს ერთი ჩაჭრილი. აქ გვაქვს ორი ჩაჭრა. აქ გვაქვს ერთი ჩაჭრა. აი ასე და ასევე ესე იგი ეს შეკესვის ადგილია და 18 არის აი ეს. ანუ ამ კიდიდან პირველი ხაზია 18, ამიტომ აი ესე აქ ჩავჭრი. და აქაც ჩავჭრი. აი ესე. მეტი ნიშნული არაფერი არ გვაქვს ისეთი. და ესეც გადავდოთ. აი ასე. დავასრულეთ ქსოვილების ამოჭრა. აი ეს არის აქ წინა ცენტრის მანიშნებელი. აი აქ. ეხა უკვე შეგვიძლია დავიწყოთ კერვა.